ალეკო ელისაშვილი მოქალაქეები ჩვენი შემდეგი სტუმარი ალეკო საომში დუბისა როგორი განწყობა გაქვთ განწყობა განსაკუთრებით მას შემდეგ რაც მთავარი კონკურენტის ლიდერის ბოლო მიმართვა ნახეთ რა გითხრათ ამ მიმართვამ თქვენ როგორც ერთ-ერთ ოპოზიციონერს საღამოშტობის მოგესალმებით მაყურებელს მივესალმები ძალიან ინწამხდარ კაცს უყურებდი და უსმენდი რომელიც არაფერს არ პირდებოდა ხალხს აი რა თქვა არაფერი რომ ხო აი წავიდეთ არჩევნებზე და რა ვიცი აბა წარმატება გჭირდება ისე და არაფერი ერთი ტყუილიც კი ტყუილი დაპირებაც კი ვერ თქვა რასაც ჩვეულები არიან აღნის განმავლობაში არა არც ახსნა რატო არის მათი მართლობის 8 წლის თავზე ასე დღეში ქვეყანა არც არაფერს არ დაპირდა და იყო ასე რაღაცა დაბეჭავებული სიმართლე გითხრათ ასეთი დაბეჭავებული ბიძინა ივანიშვილი მეორედ ვნახე მე მახსოვს საპრეზიდენტო არჩევნების პირველი ტურის შემდეგ ყველას გვახსოვს მას თვალებს ჩაწითლებული იყო და ახლა უბრალოდ ეთქო მაკიაჟი გაუკეთეს თვალები არ ქონდა ჩაწითლებული მაგრამ ძალიან მხრებ ჩამოყრილი იყო და ხელებ ჩამოყრილი და ეს ადასტურებს ჩემთვის იმ ყველაფერს რომ ქართული ეცნაოცნება ემზადება ოპოზიციაში გადასვლისთვის ხო და ეს ძალიან კარგი არის ეს არის ნორმალური ამბავი და ქართული ოცნების მხარდამჭერებს ან საჯარო სამსახურში მომუშავე ადამიანებს გული უსკდებათ არაფერი განსაკუთრებული არ მოხდება ალეკო ხელისუფლება შეიცვლება მეორედ დემოკრატიული გზით მესმის არავინ არავის ქუჩას ის დევნას არ დაუწყებს ალეკო იცით რა მაინტერესებს აი თქვენ დადიხართ ძალიან ბევრს და თქვენს ოლქში არ ვიცი ალბათ პრაქტიკულად ყველა ოჯახში მიხვედით ან აქეთ დაგირეკეს ოჯახებიდან ხომ განწყობები იცით ერთი სიტყვით აი მის თქმა მინდა როგორც ძალიან სუბი ეცადეთ რომ ობიექტურად მიპასუხოთ აი განწყობა რა არის დღეს ამომრჩეველში აი თქვენს ოლქში კონკრეტულად ეს ამომრჩეველი მზადაა თუ არა შეცვალოს ხელისუფლება მიუხედავად იმისა რა რესურსებია ხელისუფლების მხარეს და რა ადმინისტრაციული რესურსის ხარდაჭერის იმედი აქვს აი ძალიან ობიექტურად გეტყვით ყოველ შემთხვევაში მე რა ურთიერთობაც მაქვს ხალხთან ზარების მიხედვითაც არა მარტო საბურთალოზე და თბილისში არამედ ჩვენი პარტია 24 ნომერი რომ არის და ძალიან გვიან მოგვანიჭეს ნომერი მთელ საქართველოში დავდიოდით და ყველგან აი ხო არის ესეთი სტერიოტიპი და აზრი რომ აი რეგიონებში განსაკუთრებით მძაფრია ზეწოლა რეგიონებში ხალხს ეშინია არ მინახავს ქალაქი სადაც ვიყავი სადაც აი ესე ღიად არაკრიტიკებდნენ კი არა და მე კორექტულად ვამბობ აგინებდნენ ქართულ ოცნებას შეხვედრა ქონდა ხონი იყო წყალტუბო იყო ვანი იყო ლანჩხუთი იყო ოზურგეთი იყო სუსის მანქანა ტრიალებდა და ეხა პატარა რაიონში მithumetes ყველა ყველას იცნობს და ეს შავი ჯიპით მithumetes ყველა ჩანდა ჩამოწეული ფანჯრით და ფოტოს რო გიღებდა და ხალხი აი ეს ხელს იშვერდა და აგინებდა არ ველოდი აი მართლა გეუნები გულწრფელთ ვამბობ ასეთ რამეს არ ველოდი მეგონა რომ თბილისშია თამამი ხალხი და თბილისში გზნობს უფრო ყოჩაღად თავს და არ ეშინიათ მაგრამ რეგიონებში აი ვანი ხო ერთი ციდქნა პაწაწინა რაიონია ხო და წესით ძალიან უნდა ეშინოდეთ ას ხელგაშვერილი ლანძღავდნენ და აგინებდნენ სუსის იმას და ჩვენ მისვლამდე იქ ცდილობდნენ დაერიგებინათ ახალგაზრდებს ქართული ოცნების ისინი რა ქვია ისინი ფლაიერები და გაზეთები და აგინებს და გამოაგდეს ისაწყალი ბავშვები და მე ჩვენ ვაწყნარებით რომ არა უშავს თქვენი ბრალი არ არის საბრძოლო განწყობა და ყოველას პირზე ეკერა ორი რამ აუცილებელია ცვლილება ესენი უნდა წავიდნენ და მრავალპარტიული პარლამენტი გასა